აი მოძრაობას უშლით ხერსო. შემთთვის არ დაუწერიათ, მაგრამ არის მძღოლებს უწერიან ნათლარიანს. ნათლარიან ჯარიმებს. სიტი პარკიც მოდის უღებს. როარა სწორედ არის გაჩერებული. ისინ თავის საქმეს აკეთებენ სიტი პარკი. ხო. არ ვიცი, უბრალოდ ვერ გავკეულვარ ვის უშლით ხერს. რო აგიოცნან. სიტი პარკს უშლით, პატრულს უშლით. ბოლო-ბოლო გავარკვიოთ რა. ჩვენ კანონიერად მუშაობთ. ყველაფერი საგადასახადო და ყველაფერი. უბრალოდ აქ არ გვაჩერებენ, რაც ჩვენ დავიწყეთ მუშაობა, ხაზი გაიხსნა, მის მერე ჩამოკიდეს ეს ამგზავრი ნიშნები. და ვემორჩილებით კიდევაც. სიტი პარკის ნიშნები გვაქვს, ნომრები, ყველაფერი რაც წესია, იქაც ვიხდით, ხო? და 20 მეტრით გაზომილი რაც არის აგზალულის მერე გევართ ჩაულებრივად და აქაც არ გვაჩერებენ. როგორც კი დაინახავენ რუსთავის ბანკანის ტრაფარეტებს, ხო, ეგრევე გვაგდებენ და ნებისმიერი ტრალერი ჩამოდგეს, ხო, იმას არაფერს არ ეუბნებია. იბათ იქიდან არიან მოსეულები აქა. აი, სიტი პარკი იმასაკვია, აი, ტიგი უნდა